საქართველოში ფოტოგრაფიის განვითარების ისტორია მჭიდროდ უკავშირდება დიმიტრი ერმაკოვის სახელს. იგი ამ სფეროში შეიძლება ერთ-ერთ პიონერადაც კი მივიჩნიოთ. მისი უნიკალური არქივი ეროვნულ მუზეუმში აი სწორედ აი ამ სივრცეშია დაცული. გეოგრაფიული ადგილმდებარეობების, ეთნოგრაფიული ტიპაჟების თუ სხვადასხვა მნიშვნელოვანი მოვლენების დასაფიქსირებლად იგი ბევრს მოგზაურობდა კავკასიაში. სერიებად იღებდა მთის, ქალაქის ხედებსა თუ ქუჩებს. პირველი ფოტოსტუდიო ერმაკოვმა სასახლის ქუჩაზე სწორედ თბილისში გახსნა. აქ რომელსაც მოყვა მეორე ფოტოსტუდიო უკვე გოლოვინის პროსპექტზე, კერძოდ კი ქაშვეთის ეკლესიასთან. აი ეს არის სტერეო ფოტო, რომელზეც გამოსახულია დიმიტრი ერმაკოვის ფოტოსტუდიოს ინტერიერი, სადაც ჩვენი უკვე გამოჩენილი ფოტოგრაფი შესანიშნავ ფოტოებს ქმნიდა. დიმიტრი ერმაკოვის ფოტოარქივი მართლაც უნიკალურია. იგი მოიცავს დაახლოებით 100-ზე მეტ ფოტოალბომს, ასევე 16000-მდე მინის ნეგატივს, 5000-ზე მეტ სტერეო ფოტოს, ფოტოტექნიკას და ასევე 26000 ინდივიდუალურ ფოტოს. სწორედ ამ 26000 ინდივიდუალურ ფოტოში 1600-მდე ფოტო გადაღებულია თბილისში. აი ეს გახლავთ ალბომი, სადაც სწორედ თბილისური სერიაა წარმოდგენილი. ფოტოებზე ასახულია საინტერესო რაკურსით არის გადაღებული ძველი თბილისის ქუჩები, უბნები. მათზე დაკვირვებით ხვდებით თუ როგორ იყო ძველი თბილისის თითეული უბანი, თითეული ქუჩა, როგორ ვითარდებოდა ქალაქი, როგორ იზრდებოდა და სახეცვლილებასაც განიცდიდა თავისთავად. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ დროისათვის თბილისი უკვე საკმაოდ კოლორიტული, საკმაოდ განვითარებული და ამავდროულად კოსმოპოლიტანური ქალაქია. ხოლო არქიტექტურის თვალსაზრისით იგი უკვე წარმოადგენს დასავლეთისა და ანუ ევროპულისა და აღმოსავლური კულტურის სინთეზს. ასევე დაკვირვებისას ადვილად შეამჩნევთ, თუ როგორ ყოფას ეწეოდა თბილისელი მაცხოვრებელი და რას საქმიანობდა ამ დროისათვის. ისინი გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მნიშვნელოვან მოვლენასაც შეიძლება ასახავდნენ, ან თუნდაც პატარა ისტორიას გვიყვებიან. ფოტოს უამრავი მნიშვნელოვანი ამბის მოყოლა შეუძლია და მართლაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიმიტრი ერმაკოვის უნიკალური არქივი სცდება რაღაც ეროვნულ ქართულ ფარგლებს და მნიშვნელოვან ღირებულებას იძენს.